ვის ეკუთვნის რეგიონული მედია? კვლევის პრეზენტაცია დღეს ბათუმში გაიმართა. ანგარიში ნათქვამია, რომ რამდენიმე ტელეკომპანიის უკან ისეთი ადამიანები დგანან, ვინც ამავდროულად სხვა ბიზნეს კომპანიების მფლობელები არიან. კვლევის მიხედვით, ცალკეულ ტელევიზიებს ყოფილი საჯარო მოხელეები ხელმძღვანელობენ. როგორც მკვლევარები განმარტავენ, აჭარის რეგიონში ყოფილი საჯარო მოხელეების ინტერესები არცერთი ტელევიზიის უკან არ იკვეთება. კვლევა სარეკლამო ბაზრის მონიტორინგსაც მოიცავდა. ორგანიზაციის დაკვირვებით, რეგიონულ მედიაზე სარეკლამო შემოსავლების 4% მოდის. დანარჩენი 96% კი ცენტრალურ მედიაზე ნაწილდება. მკვლევარების განცხადებით, ფინანსური სტაბილურობა რეგიონული მედიისთვის დღემდე უმთავრეს პრობლემას წარმოადგენს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პრეზენტაციის მიხედვით, რეგიონული ტელეკომპანიები ოფშორულ კომპანიებად არ არიან დარეგისტრირებული. მკვლევა მიზნად აუდიტორიის ინფორმირებულობასა და მედია ცნობიერების ამაღლებას ისახავდა. ჩვენი კვლევის მიზანი იყო გამოგვეკვლია რეგიონული მედია ბაზარი, დაგვედგინა ვინ არიან აქ წარმოდგენილი მედია საშუალებების მფლობელობის თვალსაზრისით და ასევე ყურადღება გაგვიმახვილებინა ფინანსური სტაბილურობის კუთხით არსებულ მდგომარეობაზე საქართველოს რეგიონებში. აჭარაში არსებულ მედია საშუალებები არ მოხვდნენ ისეთ მედია საშუალებებში, რომელთაც წარსულში კავშირი ჰქონდათ საჯარო მოხელეებთან. მე მართალი კითხვა ველოდი იმას, რომ უფრო დეტალურად იქნებოდა ჩაშლილი, თუნდაც აჭარის მასშტაბით რა მდგომარეობა არის რეგიონში. მეტნაკლებად ალბათ ყველას გვაქვს ინფორმაცია სხვადასხვა მედია საშუალებებში, ვინ არის მფლობელები, რა პრობლემები იყო ადრე და რა აქცენტები კეთდებოდა.